მოკლე ძალიან გაბრაზებული იყო ტონზე ცეთხობოდა ივანიშვილის თამარხი და შელი რესპუბლიკური პარტია მისი ერთ-ერთი ლიდერი ყავს ახლა ჩვენ სტუდიაში დიდი მადლობა თამარო ხართ ჩვენთან ერთად რა იყო თქვენი რეაქცია როდესაც მოისმინეთ ასეთი ღია თავდასხმა რესპუბლიკურ პარტიაზე ეს იყო თუ არ ვცდები მე დათო უსუფაშვილის მიმართ მისი პირველი ასეთი მწვავე კრიტიკა რა სიტყვით მოგესალმებით ჩიგა მივესალმები მაყურებელს ჩემთვის ჩემი რეაქციები და ჩემი ემოცია ალბათ ნაკლებად საინტერესოა. მე ვფიქრობ, რომ თავად საზოგადოებისთვის იქნებოდა გაუგებარი ბატონი ბიძინა ივანიშვილის შეფასება. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს 2011 წლის შემოდგომაზე, როდესაც მან განაცხადი გააკეთა პოლიტიკაში მოსვლაზე ორ მთავარ პარტნიორად დაასახელა რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები და მე ვფიქრობ, რომ ის მაშინ ყოველ შემთხვევაში მისი პოზიცია ასეთი იყო, რომ რესპუბლიკელები სწორედ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები იყვნენ. ჩვენი პოზიციების და ღირებულებების ერთგულები ვრჩებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მრავალპარტიულობა ამ ქვეყნისათვის არის გადარჩენის ერთ-ერთი გზა, ევროინტეგრაცია ერთ-ერთი გზა, დემოკრატიული ინსტიტუტების ნორმალური ფუნქციონირება ერთ-ერთი გზა არის ქვეყნის გადარჩენის, მაგრამ როგორც ჩანს, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა მოსაზრებები შეიცვალა ამ წლების განმავლობაში და დღეს იგი აბსოლუტურად სხვა ტონალობაში. უცნაური იყო მისი ტონალობა, მაგალითად, განათლებულობით დამძიმებული თავებით ისეთ შეფასებებს აკეთებენ რესპუბლიკელები, რაც არის მისთვის მიუღებელი. რესპუბლიკელები, რომლებიც ამბობენ, რომ ილია ჭავჭავაძე არც თუ ისე კარგი კაციაო, მან აქცენტირება მოახდინა ინტელექტზე, რითიც გამოირჩევა დაუშვათ ქართული ოცნების ძველი კოალიციი და რითიც გამოირჩეოდა რესპუბლიკური პარტია. მე არ მინდა ვინმეს მივახენო ახლა შეურაცხყოფა, მაგრამ ნუ ეს აღიარებული ფაქტია და ალბათ არაშემთხვევით ბიძინა ივანიშვილიც სწორედ ამაზე საუბრობდა, რომ აი განათლები დამძიმებული თავები, რომელსაც გვამადლიან. რა მოხდა რეალურად ისეთი თქვენ როგორ ფიქრობთ, რამაც დღეს ის წყობიდან ისე გამოიყვანა, რომ უსუფაშვილზე თქვა, რომ ის გვამადლის საერთო თავის თავს? ვიცით რა არის, ერთი დაკვირვება მინდა საზოგადოებას გაუზიარო. მე მახსოვს ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, როდესაც მან თქვა, რომ რეგიონებში დაიწყებდა შეხვედრას, რომ მთავარი ვთქვათ მიზანი იქნებოდა პარტია ქართული ოცნების მხარდაჭერა. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, რომ ბიძინა ივანიშვილმა ამ მიმართულებით გააგრძელოს მუშაობა, იმიტომ რომ პარტია ქართულ ოცნებას ნამდვილად ჭირდება მხარდაჭერა. მათი სიტუაცია არც თუ ისე სახარბიელო არის, თუ დაუჯერებთ იმ გამოკვლევებს, რომელსაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი თავად ახსენებდა, რომ კარგი იქნება ამ მიმართულებით უფრო მეტი კონცენტრაცია და ნაკლები თავდასხმები სხვა პოლიტიკურ სუბიექტებზე, რომლებიც არიან თავისუფალი, დამოუკიდებელი და განაცხადს აკეთებენ არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობაზე. რაც შეეხება განაცხენებას ბატონ დავით უსუფაშვილთან დაკავშირებით, ეს ჩემი სიტყვები არ იქნება. მე თქვენ ალბათ სტუმარიც გეყოლებათ პარტია ქართული ოცნებიდან, მადგან გამიგია არაერთხელ, რომ დავით უსუფაშვილი სპიკერი გახდა არა იმის გამო, რომ ის რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო, არამედ თავისი პიროვნული და პროფესიული უნარჩვევების გამო, და დავით უსუფაშვილის ნაირი სპიკერი შეშურდებოდა ძალიან ბევრ განვითარებულ დემოკრატიის ქვეყანას. ასე რომ ეს თავდასხმა ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ჩემი აზრით ეს პიროვნული განაცხადების შედეგი უფრო არის, ვიდრე პიროვნული განაცხადები. შეიძლება ვიფიქროთ, იმიტომ რომ თავის დროზე უსუფაშვილმა მას უარი უთხრა გადასულიყო ქართულ ოცნებაში. ეს არ არის არავისთვის საიდუმლო, ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან იქნებოდა თუ ქართული ოცნების სხვა ლიდერების მხრიდან. ბატონ დავით უსუფაშვილს ჰქონდა არაერთი შემოთავაზება, დაჟინებული შემოთავაზება, რომ ის წასულიყო პარტია რესპუბლიკური პარტიიდან და ყოფილიყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, რაზეც მან მიიღო უარი. მე ვფიქრობ, რომ ეს სწორედ ამ განაცხადების შედეგი არის. და რატომ სთავაზობდნენ ბატონ უსუფაშვილს ქართულ ოცნებაში გადასვლას, ესეც გვესმის, ხომ? რატომ? იმიტომ რომ ბატონ დავითს აქვს განსაკუთრებული უნარჩვევები, არის ერთ-ერთი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკოსი ამ ქვეყანაში და ამას სამომრჩეველი ხედავს და მე ვფიქრობ, საზოგადოება ამას სწორედ შეაფასებს 8 ოქტომბერს მის უნარჩვევებს და ასევე რესპუბლიკური პარტიის ღირებულებების და ფასეულობების ისტორიას. ერთპროცენტიანი პარტია უწოდა მას რესპუბლიკურ პარტიას. თამარ, ერთი კითხვა მინდა, თუ შეიძლება. ამ ერთპროცენტიანობასთან დაკავშირებითაც გავაკეთოთ რამ განმარტება. 2008 წელს, როდესაც რესპუბლიკურმა პარტიამ დამოუკიდებლად მიიღო არჩევნებში
ელექციებში მონაწილეობა, მას 4%-ამდე სულ ცოტა დააკლდა. Და თუ 2008 წელს ყოველთვის გაყალბდა არჩევნები, რატომ არ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არჩევნები გაყალბდა ასევე რესპუბლიკური პარტიისთვის, რომელიც თავისუფლად შეძლებდა ბარიერის გადალახვას, რომ არ ყოფილიყო ის ტოტალური შიში და გაყალბება, რაც 2008 წელს ყოველს გვახსოვს. ასე რომ ეს 1% საიდან არის მოტანილი, არ ვიცი. არჩევნების შედეგებით ეს არ დასტურდება და რაც შეეხება კვლევებს, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ისევე როგორც ხუები, ასევე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ ამ კვლევების ლეგიტიმურობას. ყველაფერს უნახავთ 8 ოქტომბერს, ჩემი თხოვნა იქნება ყველას მიმართ, ნუ მოვახდენთ რიცხვებით მანიპულირებას, ამომრჩევლის და საზოგადოების განწყობა 8 ოქტომბერს გამოჩნდება. რა თქმა უნდა, 8 ოქტომბერი ძალიან ბევრ შეკითხვას გასცემს პასუხს, მათ შორის ქართული ოცნების შედეგებით, ოპოზიციური პარტიების შედეგებით და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მინდა კიდევ ამ თემაზე დაგისვა და შემდეგ სხვა შეკითხვა მექნება თქვენთან. უში მქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ დათო უსუფაშვილის დიანა ტრაპაიძესთან ტელეკომპანია პირველში და მე მახსოვს ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვა, როდესაც მან რისგან უნდა გავთავისუფდეთ, სთხოვა და ეკონკრეტებინა რესპონდენტს, გულისხმობდა თუ არა იმას, რომ მაგალითად არაფორმალური მართლობისგანაც უნდა გავთავისუფდეთ. მე მინდა დღეს ეხა გავიმეორო დიანას ეს შეკითხვა, როცა რესპუბლიკური პარტია გამოდის. უსუფაშვილის პასუხმა არ დაგაკმაყოფილა. არა, უსუფაშვილის პასუხმა კი, მაგრამ მე ვერ წარმომიდგენია, რომ რესპუბლიკურ პარტიაში ყველა უსუფაშვილის დაწერილი ტექსტებით ლაპარაკობდეს, ამიტომ ყველას აზრი განსაკუთრებით მაინტერესებს. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ, აი დიანას შეკითხვას თქო გავიმეორებ, დღევანდელი განცხადებების ფონზე იგულისხმება თუ არა, რომ თქვენ უნდა გავთავისუფლდეთ მათ შორის აი სწორედ ესეთი ტიპის ლიდერებისგან, თქვენ ანუ ქვეყანა, ესეთი ტიპის მართველებისგან, არაფორმალური მართველებისგან, რომლებიც ასე პიროვნული თავდასხმის რეჟიმში აწარმოებენ საარჩევნო კამპანიას, თუნდაც ყოფილ პარტნიორებთან, რომლებმაც მას უარი უთხეს გადასულიყვნენ მის პარტიაში. რესპუბლიკური პარტია გათავისუფლებული არის არაფორმალური ლიდერებისგან, ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი სტრუქტურა, ყავს თავმჯდომარე პარტიის, ყავს იდენტიფიცირებული ლიდერები, სპიკერები, რომლებიც თემებზე განცხადებას აკეთებენ. ჩვენ ეს პრობლემა არ გვაქვს და ჩვენ რომ პრობლემას ვხედავდით, ალბათ ამას უკავშირდება ის გადაწყვეტილებაც, რომ რესპუბლიკური პარტია ცალკე იღებს არჩევნებში ივანიშვილთან და ქართულაცნებასთან. მე პირადად მხოლოდ ერთი წელი მომიწია, უფრო ნაკლები, პარლამენტში პარტია ქართულაცნებასთან მუშაობა და ჩემთვის პირველივე დღეებში იყო თალსახა, რომ ჩვენ გვქონდა ღირებულებითი შეუთავსება ბევრ საკითხს სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. მაგალითად, მე სხვანაირად ვხედავ, რესპუბლიკური პარტია სხვანაირად ხედავს, როგორ უნდა მოხდეს სასამართლო სისტემის საბოლოო გარდაქმნა და გათავისუფლება. მაგრამ ამის პოლიტიკური ზეწოლისაგან გამოიყენეთ საკონსტიტუციო ცნება იმისთვის, რომ თქვენ პირადად საგარეჯოდან შესულიყავით. რეალურად ხო მაგიტომ დაიწყო? რეალურად თქვენ იყავით ის აქილევსის ქუსლი, აღმოჩნდით, რამაც საბოლოო დაარღვია, ხო? საგარეჯოს არჩევნებიც იყო ერთ-ერთი ტესტი იმის, თუ რამდენად შეკრული იყო გუნდი და იქ ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ ეს ასე არ იყო ჩემთვის, როგორც ასე ვთქვათ, ახალბედა პოლიტიკოსისთვის. რა თქმა უნდა, ბევრი რამ იყო მოულოდნელი, რაც საგარეჯოს არჩევნების დროს ვიხილე. ეს გაყოფილი სახელისუფლებო რესურსი, როდესაც ერთი ნაწილი ღიად თუ ფარულად ჩემს ოპონენტს ეხმარებოდა, შემდეგ იქ ადგილობრივი უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობა და ასე შემდეგ. თუმცა საგარეჯო სხვა თემა არის, მე იმაზე ვაკეთებ აქცენტს, რომ ნამდვილად იყო შეუთავსებლობები იგივე საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. თუ გახსოვთ, ასევე შემოვიდა პაკეტის, რომელიც ეხებოდა პოლიციის მხრიდან ასე ვთქვათ ფარულ თვალთვალს ავტომობილებზე და ეს იყო საგზაო მოძრაობის წესების დარეგულირების მოტივით შემოტანილი. ანუ ჩვენ ძალიან ბევრ საკითხებზე ჩვენ გვქონდა, მე რაც დავინახე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, გვქონდა განსხვავებული მოსაზრებები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სიძლიერე ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის ვრჩებით ჩვენი ღირებულებების ერთგული. მე მეჩვენება, რომ უსუფაშვილი ნამდვილად გათავისუფდა რაღაც თავისუფალი ტიპის პოლიტიკოსი, რომელიც 4 წლის განმავლობაში ეს თავისუფლება მისგან ნამდვილად არ იგრძნობოდა, ცოტა უფრო თამამი, ცოტა უფრო ლაგი და ცოტა უფრო უსუფაშვილისეული გახდა. მან აღნიშნა, რომ ის იყო მუდმივად, ეს ვთქვათ, ყველაზე დიდი მეხანძრე ამ ქვეყანაში და ის ნამდვილად იყო დაკავებული ამ კონფლიქტების მოგვარებით, რაც არსებობდა პრემიერსა და პრეზიდენტს შორის, პარლამენტის სხვადასხვა ფრაქციებს შორის და ასე შემდეგ. თამარ, ორი კითხვა უნდა დაგისვა და შემდეგ უკვე გიავოლსკი იქნება ჩვენი სტუმარი. პირველი, ნომერი პირველი, რა შანსები აქვს თქვენი აზრით სახელისუფლებო პარტიას დღეს თქვენს გარეშე, რესპუბლიკელების გარეშე, კოალიციის სხვა წევრების გარეშე, ვინც ყველამ დატოვა? ნუ თუ ოცნებამ დატოვა ყველა, ასე დავარ.
Ეთით რა არის, მირჩევნია ამ კითხვებზე, თვითონ ამომრჩეველმა გასცეს პასუხი რა ოქტომბერს. Არა, ასიკაციეს არის წარმოუდგენელი, მე ვფიქრობ რომ ეს არის აბსოლუტურად არარეალისტური. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს რომ ჩვენი გზები ნამდვილადაც და ერთმანეთს, იმიტომ რომ არსად არც ერთ განცხადებაში რესპუბლიკურ პარტიას არ უთქვამს რომ აუცილებელია რესპუბლიკური პარტია, ჩვენ ყველაზე მწოდნეები, კვალიფიციურები მოვიდეთ აბსოლუტური უმრავლესობით, თორე ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. პირიქით, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით რომ ამ ქვეყნის გადარჩენის, ჩვენი ქვეყნის გადარჩენის ერთ-ერთი გზა მრავალპარტიულობა, განსხვავებული მოსაზრებები, როდესაც ხდება ბალანსი, მოსაზრებების შეჯერება და შემდეგ საბოლოო პროდუქტის მიღება. მე ვფიქრობ, რომ რეალობას, ეს რეალობას აცდენილია. მე მაქვს მოსახლეობასთან შეხვედრები, ვარ კანდიდატი საბურთალოს ნომერ მე-4 მაჟორიტარულ ოლქში და იქ ძალიან ცალსახაა, რომ ქართული ოცნების მიმართ კეთილგანწყობა ნამდვილად არ არის ისეთი, რომ მათ აიღონ 100 ადგილი და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის იქნება უპირველეს ყოვლისა დამღუპველი, რომ რომელიმე პოლიტიკური ძალა მოვიდეს აბსოლუტური უმრავლესობით, იმიტომ რომ ჩვენ ეს ვნახეთ. ჩვენ ეს გამოცდილი გვაქვს ძალიან ძალიან ბევრჯერ. კი ბატონო, მე აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი 4 საათიანი გამოშვება დღისამდე მთლიანად ეთმობა თემას და ეს თემა არის დემონსტრუა და აი ტრაგიკულად განვითარებული და უფრო მძიმედ მეორე პროცესები კიდე უფრო მძიმედ გულისხმობ ნაცემ დედას, რომელსაც უკრძალავდნენ, რომ თავისი შვილის შესახებ ჩვენებები პოლიციის ამდენ მიეცათ. მე მინდა თამარ გავიხსენოთ 2-ოდე დღის განმავლობაში ამ ქვეყანაში განვითარებული პროცესები, შუა დღის ქალაქში სროლები, მოკლული ადამიანი, შემდეგ კრიმინალური გარჩევები, შემდეგ ჩატარებული სპეცოპერაციები, მათი ოჯახის წევრების განცხადებები, რომ იარაღები ჩაუდეს და ისე აიყვანეს. დემონსტრუა, რომელზეც პოლიცია ახორციელებდა, პროკურატურაც ამას გვიდასტურებს ზეწოლას. რა ხდება ქვეყანაში? თქვენ რა შეფასებას მისცემთ ამას? მე ვფიქრობ, რომ კარგი ნამდვილად არ ხდება ამ მიმართულებით. ეს ბოლო მოვლენები ნამდვილად გვაძლევს ამ განცხადების გაკეთების საფუძველს. მე ვფიქრობ, რომ დემონსტრუას საქმე იქნება ინდიკატორი იმის, თუ რამდენად შეძლებს სახელმწიფო რომ გვაჩვენოს ჩვენ ყოველას რიგით მოქალაქეებს, რამდენად ვართ დაცული სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებისგან და არა ეს ხედავთ საკითხი როგორ დგას, ჩვენ დაცული ვართ თუ არა პოლიციისგან და არა პირიქით, პოლიცია რამდენად ეფექტურად გვიცავს. დემონსტრუას საქმე ნამდვილად იქნება ამის ინდიკატორი. ამ საქმეში უამრავი სისტემური პრობლემა გამოვლინდა. უპირველეს ყოვლისა, ამან გვაჩვენა თუ როგორი შანტაჟზე არის აგებული სამართალდამცავი სისტემა, როდესაც ადამიანს იყენებენ, ასე ვთქვათ, დასმენისთვის, მას აშანტაჟებენ ამის გამო და შემდეგ კარგი გასაგებია, შესაძლებელია ეს დაბალ გოლზე ხდებოდეს, მაგრამ შემდეგ რა ხდება? ამ დანაშაულში ბრალდებული ახერხებს მიმალვას, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით როგორ ფართოდ გამოიყენება მოსმენები, თვალთვალი და ასე შემდეგ და რატომ მოხდა ის, რომ ხელოვნურად მოხდა, ფიქრო, და აქტეჭვი. ეს ხალხო დამცველის განცხადებაც არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციების წინაშე და მე ამ წუხილს ვიზიარებ. ამ წუხილს ვიზიარებ. ასუსტებელი ვინ არის ამ შემთხვევაში? აი კონკრეტულად დემონსტრუას შემთხვევაში თამარ კორძაია თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო, პირველი ვინც დღის ამბებში განაცხადა რომ მისი აზრით პოლიტიკური პასუხისმგებლობა ეკისრება ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელსაც დღემდე ამ წუთამდე ამ თემაზე განცხადებაც კი არ გაუგებია. ჩვენ მთელი საზოგადოება ელი შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებას, ამას მართალი ხართ, ჯერ შეფასება არ გაუკეთებია, ძალიან სამწუხაროა, მან ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა თავიდან
Dan bolom de unda gai azros, aqoela muda gavi azrot machoris politikoseb mats pasokhism geblobarom. Ragat sistemashi ver sheitsvala ise. Chven vkondam tsdelobarom sistema upro humanuri gamxtariqo, garkveuli mimartulebit gvaqs tsingadadgbri nabijebi gansakutrebit dasatsqishi, tumtsa dges khedavt rom sakme sheizdeba uaresobisken midiodes. Mi arvadareb ganul 9 tselitsats. Me vadareb ramiqo dra iqo dasatsqishi, tu gaxsot tkven iqo shemtkhova ro ადამიანს პოლიტიკურ ოპონენტს იარაღი ჩაუდეს და შემდეგ ის ადამიანები, ვინც ეს გააკეთა, გენინსპექციამ თანამდებობიდან გაათავისუფლა. ჩვენ გვახსოვს სახელმწიფო სწორი რეაგირება, მაგრამ როგორც ჩანს დრო გავიდა და ეს მუნდირის ღირსება ძალიან მნიშვნელოვანია პოლიციის ორგანოში და ისინი სათანადო რეაგირებას არ ახდენენ. მადლობა თამარ, მე მინდა წარმატება გისურვო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, სხვა ჩვენს რესპუბლიკურმა პარტიამ შაბათს გაავრცელა სწორედ ის განცხადება.